მოგესალმებით. გადაცემა მსოფლიოს საუნჯე და ნატალია გორგიჩელი ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. დღეს ჩვენ და ჩვენი ძვირფასი სტუმრები ვისაუბრებთ ჯანსაღი ცხოვრების წესზე. ისინი არიან სხვადასხვა სპორტის აქტიური და ძალიან წარმატებული მიმდევრები. ისინი თავიანთ ისტორიას, თავიანთ მიღწევების შესახებ თავად მოგიყვებიან და გაგესაუბრებიან. მანამდე კი შეგახსენებთ ჩვენ საკონტაქტო ნომერს 2-388-105, ასევე Skype-ს ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. დაგვიკავშირდით და გაესაუბრებით თავად ჩვენს ძვირფას სტუმრებს. აქვე პატარა ინფორმაციას გავავრცელებ, რომ დღეს 1 და 2 აპრილს დღეიდან დაიწყო საქართველოს ისტორიაში პირველად ავტოურბოლა. სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ და მიიღებენ ამ ასპარეზში მონაწილეობას და საქართველოს წარმომადგენელი არის დავით ქაჯაია, უსურვოთ მას წარმატება და ყოფილიყო საწინდარის მომტანი, წარმატების მომტანი ეს ასპარეზი. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენ სტუმრებს, გაგაცნობთ მათ. ნინო ხომერიკი, ჭადრაკი, მზია ბებოშვილი ძიუდო, მარიამ დალაქიშვილი ტენისი, ჩოგბურთი და ცხენოსნობა შალვა გაჩეჩილაძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მე არ დავკონკრეტდი ვის რა მიღწევები გაქვთ, იმიტომ რომ მე არ მეყოფოდა დრო იმისთვის რომ ეს ყველაფერი ჩამოვთვალო. მოდი მზია დავიწყოთ თქვენიდან. თქვენ ხართ პირველი ქართველი გოგო ოქროს მედალოსანი ძიუდოში. თავიდან დავიწყოთ ჯერ, რა ასაკში შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში ეს სპორტი და მე მივყვეთ ნელა ქრონოლოგიურად რა მიღწევები გქონდათ და რა გზა გამოიარეთ. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. 7 წელია ძიუდოისტი ვარ, 11 წლის ასაკში დავიწყე ძიუდო. რომ განაპირობა ეს? სკოლაში იყო ძიუდოს წრედა, რომ ჩავედი და ვუყურე, ძალიან მომეწონა და მაშინ ტანმოვარჯიშე ვიყავი და საკმაოდ წარმატებული ვიყავი ტანვარჯიშიც, იმიტომ რომ ყველა სპორტი მეხერხებოდა. მაგრამ სახში რომ მივედი და მშობლებს რო უთხარი, რომ თუ შეიძლებოდა მე მივულო ძიუდოზე და არა ტანვარჯიშზე, უბრალოდ წინააღმდეგები მის კაიყვნენ, რომ ეს ძიუდოა, ამბობდნენ, რომ არ ეგონა თუ არსებობდა საქართველოში ქალთა ნაკრები ძიუდოისტების. და ბევრი თხოვნისშენია გაიგეს და 11 წლის ასაკში მემიყვანეს ფედერაციაში, ძიუდოს ფედერაციაში დიღომში. იმის შემდეგ 7 წელია ძიუდოისტი ვარ, 1 წლის შემდეგ უკვე საქართველოს ჩემპიონი გავხდი და მე 2013 წელს უკვე პირველი медаლი ავიღე ევროპის პრიზიორი გავხდი და ეს იყო ისტორიული медаლი. შემდეგ კიდე საქართველოს ჩემპიონი გავხდი, იყო მე 2014 წელს ევროპის თასი მოვიგე და 2015 წელი იყო საკმაოდ დაძაბული და ტვირთული, იმიტომ რომ თბილისში ტარდებოდა ოლიმპიური ფესტივალი. და ამისთვის იყო სრული მზადება, მთლიანი ჩემი მიზანი იყო, რომ ამ შეჯიბრზე მეჩვენებინა მაქსიმუმი, რაც დამედო, რაც შემეძლო, მაქსიმუმი გამეკეთებინა. და სანამ ოლიმპიადა იქნებოდა, იქამდე 2 კვირით ადრე იყო ევროპის ჩემპიონატი ბულგარეთში, სადაც ჩემპიონი გავხდი და ამის შემდეგ ხალხი მწერდა, რომ იცი რა, შენ ახლა ევროპა მოიგე და საქართველოში აღარ გაგიჭირდება, აქაც მოიგებ და ამან ძალიან დამთრგუნა და უფრო მეტი ასე ვთქვათ, დაძაბულობა შევატა ჩემ განწყობას, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როდესაც ყველა შენის ჯერა და იმედი რო არ გაუცრო, მაგას ვფიქრობ მარტო და ვეცადე რომ მაქსიმალურად მობილიზება გამეკეთებინა ჩემი თავისთვის და იგივე შედეგი გამეორებინა. ღმერთის წყობით ყველაფერი კარგად დამთავრდა და საქართველოში ოქროს მედალი მოუტანა ჩემს ქვეყანას და იმის შემდეგ უკვე ჯერ შეჯიბრებებზე ვერ ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ მე გავიკეთე მუხლის ოპერაცია, დამჭირდა სასწრაფო და ახლა წელს უკვე მაქვს ძალიან ბევრი შეჯიბრი, დიდი გეგმები მაქვს ევროპის ჩემპიონატი, მსოფლიოს ჩემპიონატი, ევროპის თასები და უკვე ვემზადები ამ შეჯიბრებისთვის. ის უკვე დამთავრდა, არაფერი აღარ არის, ახლა ახალი მიზნებით, ახალი მონდომებით. ამას დაუბრუნდებით, ახლა მოდი ჩვენს მაყურებელს ვიჩვენოთ ეს ვიდეო, სადაც შენ ოქროს медаლს იღებ და საქართველოს ამდიდრებ აი ამ ტიტულით. გთხოვთ გავუშვათ პირველი ვიდეო.
როდესაც ეს გახლავთ მეორე ოქროს მედალი, რომელიც მოიპოვეს ქართველმა სპორტსმენმა. Gold medalist and European Youth Olympic Festival champion in blue for Georgia, საქართველოს, მზია ბებოშვილი. ილოცავ კიდევ ერთხელ ვიამაყე დარწმუნებული თითოეულმა მაყურებელმა ვინც ამ ვიდეოს უყურა კიდევ ერთხელ იამაყა შენით მზია უნდა გკითხო აი შენ ახსენე ოპერაციები დაგჭირდა ანუ პარალელურად თუ უკავშირდება ეს რაღაც ფიზიკურ ჯანმრთელობის შერყევასთან მაგალითად ანუ რამდენად უსაფრთხოება დაცულია როდესაც ქალი არის ამ სპორტის მიმდევარი ანუ ქალი არა არც ბიჭი და არავინ არ არის დაცული როცა ანუ სპორტი ჯანმრთელობაა მაგრამ დიდი სპორტი ჯანმრთელობა არ არის ყოველთვის მასე იმიტომ რომ სპორტი ჯანმრთელობაა კი ფიტნესი ესეთი სირბილი გამოხნებელი ვარჯიში მაგრამ როდესაც გაქვს რაღაც მიზანი ხარ დიდ სპორტში ეს უკვე ჯანმრთელობა არ არის ყველა სპორტსმენს აქვს ესეთი პერიოდი როდესაც ემართება რაღაც წარმოება შეიძლება იყოს ადრეულ ასაკში შეიძლება იყოს ცოტა გვიან მაგრამ იშვიათია რომ არ კონდეს მაშინ არ იქნება ის შედეგი რაც რა თქმა უნდა იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა სჭირდება ამ ყველაფერს და ჩვეულებრივი ადამიანი უნების ყოფა ამას ვერ შეძლებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყველა საქმეს ესე უნდა ნებისმიერ საქმეს ეხლა ყველაფერს შრომა უნდა მაგრამ მე ჩემი სპორტის და გამომდინარე იმდენი შრომა მჭირდება რეჟიმი ვარჯიში როდესაც შეჯიბრი მაქვს და წონის კონტროლი და ყველაფერი ერთმანეთს ანუ კი ეხლა დაზიანებული ვარ მაგრამ პირიქით უფრო მეტი мотиваცია მაქვს იმიტომ რომ ადამიანმა თუ დაცემა არის სწავლა ხო ადგომას რასაც ვერ ისწავლის ახლა სულ მყარად გახარ ფეხზე მასე არაფერი არ გამოვა ჩემი აზრით აი მაშინ ხაძე როდესაც დაეცემი და მაშინ ადგები ამიტომ ეხლა უფრო მეტი მონდომები თუ არ განწყობილი და მინდა რომ კიდევ ერთხელ დაუმტკიცო ჩემს მტრებს ცუდის სურველებს რომ მე ისეთი ვარ როგორც ვიყავი და ბევრად მეტი შემიძლია დიახ რა თქმა უნდა და აქვე მინდა დავამატო შენ როგორც ფიზიკურად ესევე სულიერ ხარ ძალიან ძლიერი გოგო ძალიან ბევრთვის ხარ მაგალითად ჩემთვის ძალიან საამაყო თითოეულ თქვენთაგანი ხარ ძალიან საამაყონი ჩემთვის და სანამ დანარჩენ სტუმრებთანაც გადავიდოდე კითხავ აქვე თქვი რომ 11 წლიდან დაიწყე ეს სპორტი ანუ პარალელურად და ახსენესიც რომ და რა თქმა უნდა ლოგიკურიც არის ძალიან დიდი რეჟიმის დაცვა გჭირდება გაკონტროლება ყველაფრის ან რამდენად ახერხებდი სწავლას ანუ შენ ცხოვრებაში სწავლას რა ადგილი უკავია თავიდან რო დავიწყე სპორტი ისე ჩართული არ ვიყავი ამიტომ დავდიოდი სკოლაში და ვსწავლობდი მაგრამ უკვე ბოლო წლები მე-9 კლასიდან, მე-10 კლასიდან სულ საზღვარგარეთ ვიყავი შეკრებებს და ვეღარ ვახერხებდი რომ მეულო სკოლაში. მაგრამ მასწავლებლების ხარჯზე იქ ცოტა წიგნები მიმქონდა შეკრებებზე, რაღაცებს ვახერხებდი. ახლა მე 12 კლასში ვარ და კი არ მინდა მარტო მე ვქვა სპორტსმენი და წარმატებული სპორტსმენი ვიყო, მე მინდა რომ ვიყო განათლებულიც და ცოტა მაინც ვიცოდე განათლების სფეროში რაღაც მაინც გამეგებოდეს. ამიტომ ვაპირებ უნივერსიტეტში ჩაბარება, სპორტულ უნივერსიტეტში ჩემი საქმის განხრით და რა ვიცი, რომ მასწავლებელიც გავხდი. წარმატებები და ძალიან წარმატებული მასწავლებელიც რომ იქნები, ასეთ ამპულაშიც აუცილებლად მოგიწევ. აუცილებლად შენ სამომავლო გეგმებზეც ვისაუბრებთ. ოღონდ ახლა მოდი გავიცნოთ ჩვენი მომდევნო სტუმარი ნინო ხომერიკი. მან საქართველოს მოუტანა ძალიან დიდი წარმატება ჭადრაკში. აი ამაზეც რომ ვისაუბროთ, მაგრამ თავიდან საწყისი რა ასაკში შემოვიდა შენს ცხოვრებაშიც ჭადრაკი და მანამდე თუ იყავი დაკავებული სხვა სპორტთან, სხვა ხელობით, მაგალითად, სხვა პროფესიით რამ განაპირობა შენ ჭადრაკისადმი ინტერესი? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. რაც შეეხება ჭადრაკს. ჩვენს ოჯახში ეს ტრადიციულად ჩამოყალიბდა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მამა ჩემი არის დღემდე ჩემი მწვრთნელი, სხვა მწვრთნელებთან ერთად, რომელმაც ასწავლა ჩემს დებსაც, ერთმანეთს სულ გვიწევდა თამაში, კონკურენცია სულ ყავდა. მამას სახელი და გვარი შევკავე. გიორგი ხომერიკი. მივესალმებით მას. მივესალმები მეც. და თამაშობდით მეც და ჩემი დაც, უბრალოდ
მოხდა ისე, რომ მე უფრო დამოინტერესა, მე უფრო სპორტული გამოვდექი, ესე ვთქვათ, ჩემი დაც იყო საქართველოს ჩემპიონი, ამასაც ვიტყვი, მაგრამ ეხლა უკვე დაანება თავი და უბრალოდ მოყვარული გახდა. ჩემი პირველი წარმატება იყო 9 წლის ასაკში, როცა გავხდი პირველად ავიღე медаლი საქართველოს ჩემპიონატზე და იმის შემდეგ 10 წლამდე გავხდი საქართველოს ჩემპიონი, იქიდან მოყოლებული ყოველ წელს ვიგებ საქართველოს ჩემპიონატს და უკვე 9 გზის საქართველოს ჩემპიონი ვარ. ამჟამად აღარ ვიღებ მონაწილეობას ჩემ ასაკში, იმიტომ რომ ფიქრობ, ცოტა ისეთ ნათქვამი, მაგრამ კონკურენცია არ არის. ანუ იმისთვის რომ გაძლიერდე, გინდა შენზე ძლიერს შეებრძოლო, ხო? ვითამაშე წელზე შარშან საქართველოს ჩემპიონი ქალთა შორის, თუმცა ჯერჯერობით ესეთი საამაყო შედეგი არ მქონია, მაგრამ მომავალი გექნება აუცილებლად. წინ მაქვს, დიახ. რაც შეეხება ჩემი წარმატებები საერთაშორისო, ეს იყო პირველად სლოვენიაში 2012 წელს, როდესაც ვიყავი 14 წლის, გავხდი მსოფლიოს ვიცე-ჩემპიონი. ანუ პირველი მეორე გავიყავი, კოეფიციენტ მეორე აღმოჩნდი. შემდეგ ავიღე ევროპის ჩემპიონატზე ისე ვერცხლის медаლი და უკვე 2015 და 2016-ში გავხდი ევროპის ჩემპიონი ზედიზედ. მადლობთ. მოდი ვნახოთ ეს ვიდეოც. მეორე ვიდეო გავუშვათ, მესამე ვიდეო გავუშვათ თუ შეიძლება. And now Georgian national anthem. გილოცავთ ამ წარმატებას კიდევ ერთხელ. ნინო, რა შეიცვალა ამ ჩემპიონატში გამარჯვების შემდეგ? რა ხდება ახლა შენს ცხოვრებაში, როგორც ჭადრაკის სფეროში გულისხმობ? რა გამოხმარებები, რა წინსვლები, რა პრივილეგიები მოგიტანა ამ ტიტულმა? ნუ ეს ტიტული როგორც კი ავიღე ორჯერ 2015-2016-ში და 2015 უფრო სხვა იყო პირველად რომ ავიღე არ ველოდი თუ შემეძლო ამდენის გაკეთება თან ძალიან ბევრით გავუსწარი დანარჩენებს და მეორეში უკვე იმდენად 2016-ში იმდენად თავდაჯერებული ვიყავი რომ სიმართლე გითხრათ რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო მაგრამ ფსიქოლოგიურად პირველი უფრო რთული იყო და ამან მომიტანა ის რომ საკუთარ თავში უფრო თავდაჯერებული გავხდი არ ვიცი უფრო მეტი ამბიცია გამიჩნდა, ბევრი გულშემატკივარი მყავს და ეს ჩემთვის ერთგვარი სტიმული არის, რომ მათთან ერთად ვიზეიმოთ ჩემი მომავალი წარმატებები. ძალიან კარგი. ნინო, ჭადრაკის თამაშის დროს, აი რა არის მთავარი სირთულე? მთავარი სირთულე, ბევრი სირთულეებია. პირველი დაძაბულობა, ნერვიულობა, რომელიც არანაირი გამოხატვა არ შეგიძლია შენს თავში უნდა იყოს. შემდეგ გამძლეობა, იმიტომ რომ შეიძლება 5-6 საათი შეიძლება ცოტა მეტიც მოგიწიოს ერთი თამაში შესვენების გარეშე. ეს იმხელა ფიზიკურ გამძლეობასაც მოითხოვს, იმიტომ რომ თუ ფიზიკურად მზად არ ხარ, ვერ გაუძლებ. ამიტომ ჩვენ ვარჯიშობთ კიდევაც დავრბივართ და ნუ ბევრი ფიზიკურ ვარჯიშებს ვაკეთებთ. და ფსიქოლოგიურად უნდა იყო მყარად.
და რაც მთავარია რეჟიმი უნდა კონდეს დაცული რომ გაუძლო ამ ყველაფერს ამ ხელად დატვირთვას ორგანიზმმა და რა რეჟიმზეა საუბარი? დროზე ძილი, სწორი კვება, მეცადინეობა, არ გადახლა სეირნობა, ყველაფერი სპორტული რეჟიმი. გასაგებია. ანუ ჭადრაკის თამაშს ამდენად ძალიან კარგი მათემატიკური აზროვნება სჭირდება, ხო? დიახ, იძახიან რომ ვინც ჭადრაკს არ გათამაშებს, ის მათემატიკაში კარგი და ესეც არის უბრალოდ რომ შევადაროთ რომ თუ ჭადრაკს არ გათამაშობ, მათემატიკას კარგად ამოხსნი, არა თუ არის ჭადრაკი ვერ თამაშობ, თუ არის მათემატიკა ვერ ამოხსნი. გასაგებია. ნე ცოდნა უნდა ორივეს. წარმატებები აუცილებლად დაგიბრუნდებით ჩვენს სამომავლო გეგმებზე ვისაუბროთ, როგორც მზიას სამომავლო გეგმების შესახებ ძალიან დაინტერესებული ვარ, თითოეული ჩვენთაგანი დარწმუნებული ვარ და მოდი ახლა მარიამ დალაქიშვილი გავიცნოთ. ის არის მასტერსის ჩემპიონატის გამარჯვებული, ხო მარიამ? მოდი ნახოთ ეს ვიდეო და შემდეგ შენ დაწვრილებით მოყავი ამ ჩემპიონატის შესახებ. გთხოვთ გავუშვათ. მარიამ, გილოცავ კიდევ ერთხელ და რა ასაკში დაიწყე შენ ამ სპორტში აქტიურად მოღვაწეობდა? რამდენი წლის იყავი თავიდან რომ ჩოგბურთზე შეხვედი და რამ განაპირობა ეს ინტერესი შენი ამ სპორტისადმი? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ვიყავი 4 წლინახევრის რო შევედი ამ ჩოგბურთზე. თავიდან ეს სერიოზულად არ უყურებდნენ, იმიტომ რომ შენი მშობლების გადაწყვეტილება იყო თუ შენ გინდოდა? ანუ მე 4 წლინახევრის ვიყავი და დიდად არ მახსოვს. მაგრამ ანუ ბებია ჩემს უნდა ძალიან და მამა ჩემს. და შემოყანეს უბრალოდ, იმიტომ რომ რაღაც სპორტზე მეღო უბრალოდ და შემდეგ 8 წლის ასაკში გამიშვეს ტურნირზე, საერთაშორისო ტურნირზე 10 წლამდე თურქეთში. და ეს ტურნირი მოვიგე და ამ ტურნირის მოგების შემდეგ უკვე სერიოზულად მივყვები ამ სპორტს და რავი. გისურვებთ წარმატებას და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ წარმატებებსაც მიაღწევ. კიდევ ერთხელ გახდებით ჩემი გადაცემის სტუმარი, დარწმუნებული ვარ. თითოეულ თქვენთაგანი დარწმუნებთ კიდევ მეტ წარმატებას მიაღწევთ. და მოდი უშუალოდ აი ამ ჩემპიონატზე რომ ვისაუბროთ მასტერსზე, რას ნიშნავს ეს საქართველოსთვის, რომ საქართველოს წარმომადგენელი იმართებს მასტერსზე? და როდის გაიმართა ეს ჩემპიონატი? ეს ჩემპიონატი გაიმართა 2016 წლის ოქტომბერში. 16 წლამდე ეს ტურნირი ამ ტურნირში მონაწილეობს 8 საუკეთესო მოთამაშე 16 წლამდე და უბრალოდ მინდოდა ამ ტურნირზე მოხვედრა, იმიტომ რომ ესეც ძალიან დიდი მიღწევა არ უბრალოდ მოხვდები ამ ტურნირზე, იმიტომ რომ 8 საუკეთესო მოთამაშე თამაშობს და თავიდან რომ მოვიგე არ მჯეროდა, იმიტომ რომ არ მეგონა რომ მოვიგებდი, უბრალოდ მოხვედრა მინდოდა და რა ამ ტურნირის მოგების შემდეგ უკვე დავწუნდი ჩემ თავში, რომ ყველაფერი შემიძლია და უფრო მეტის და მეტის მოგება შემიძლია. გასაგებია. მარიამ, აიცი რამ დაგკითხო, რამდენად ახერხებ პარალელურ რეჟიმში სწავლა განათლებას, იმიტომ შენ ჯერ ხარ 15 წლის, ძალიან წარმატებული ხარ შენ სპორტში, მაგრამ განათლებასაც დროს უთმობ აუცილებლად და რა დროს უთმობ და რა ადგილი უკავია განათლებას შენ ცხოვრებაში? საერთოდ ძნელია, როცა ისე მიყვები სპორტს თან ისწავლო კარგად. სკოლაში სიარულს ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ თვეში 2 ტურნირს მაინც ვთამაშობ საზღვარგარეთ. ამიტომ სახლში მეცადინეობ და მასწავლებლებიც ხელს მიწყობენ ნიშნებზე და ასე შემდეგ. გასაგებია. რა არის მთავარი სირთულე, როდესაც ხარ კორტებზე, რას განიცდი ყველაზე მეტად და რას უნდა გაუწიო კონცენტრაცია და ძალიან დიდი მნიშვნელობა იმისთვის, რომ გაიმარჯვო ის თამაში? ფსიქოლოგიური, ზოგადად ჩოგბურთზე იძახიან, რომ არის ფსიქოლოგიური სპორტი, რაც უფრო ძლიერი ხარ, ფსიქოლოგიურად მის უფრო კარგად თამაშობ, იმიტომ რომ არ ვიცი, ეს განსაზღვრული დრო არ არის, არ ვიცი, რამდენ ხანს გაგრძელდება, ასევე ფიზიკურადაც უნდა გაუძლო. და რომელი თამაში გახსენდება ყველაზე მეტად?
თამაში თამაში რომელიც თამაში მასტერსზე ნახევარფინალური შეხვედრა იყო. პირველ ნომრად იყო განთესილი რუსი ჩოგურთელი. ფავორიტი იყო ტურნირის და იყო ძალიან დაძაბული თამაში. აი ყველა ბურთზე, ყველა ქულაზე აი სულ დაძაბულობა იყო და აი ეს თამაში ყველაზე კარგად მახსოვს, იმიტომ რომ ეს დაძაბული თამაში რომ მოვიგე, ანუ ფავორიტი გამოვთიშე ტურნირს ასე. გილოცავ კიდევ ერთხელ. და როდესაც შენ თამაშობ საზღვარგარეთ, ანუ ფარგლებს გარეთ, თუ არიან ხოლმე იქ ქართველი გულშემატკივრები? არა, ძირითადად მწვრთნელთან ერთად დავდივარ და ხოლო ის ბალეშიკოვს. ერთადერთი მასტერსზე ჩემ მწვრთნელთან, მამასთან და სპონსორთან ერთად ვიყავი და ეს ჩემთვის ძალიან ანუ დამეხმარა, იმიტომ რომ გულშემატკივრობენ ეს ბევრს ნიშნავდა ჩემთვის სტიმულია. თუმცა დარწმუნებული აქ ძალიან ბევრი გულშემატკივრობთ, ხოლმე მაშინ როდესაც თითოეული ისეთი წარმატებული სპორტსმენი, თქვენს დამწყები სპორტსმენი არის საქართველოს ფარგლებს გარეთ და იბრძვის საქართველოს სახელის დასაწინაურებლად. მარიამ, დაგებრუნდებით შენს აუცილებლად ახლა ბოდიში მინდა გითხრა, ბოლოში შემოვინახეთ ცხენოსნობა სპორტი ასევე საინტერესო და აქტუალურია, მაგრამ ვიცი რომ არ გაგვიბრაზდები, ქალბატონებს დავუთმობდი. და შალვა რა ასაკში დაიწყე შენ ამ სპორტით? რამდენი წელს იყავი დაკავდი ამ სპორტით და რამ განაპირობა შენი ამ სპორტისადმი ინტერესი, იმიტომ რომ არ ვიცი, შეიძლება არ ვარ ჩახედული კარგად სპორტში, მაგრამ ნაკლებად ცნობილი სპორტია ცხენოსნობა საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში. რამ განაპირობა ეს ცნობადობა და ეს ინტერესი შენი ამ სფეროში? მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო გოგონებს იმისთვის, რომ და საერთოდ სრულიად ყველა სპორტსმენს, ვისაც გააქვს თავისი ქვეყნის სახელი საზღვარგარეთ და ვისაც მოაქვს ამხელა გამარჯვებები. ეს ძალიან დიდი რუტინული შრომაა და ეს ყველაფერი ყველა სპორტსმენმა იცის. დიდი მადლობა თქვენ. რაც შეეხება ჩემ ამბავს, რა თქმა უნდა, ეს ისეთი სპორტია, სადაც ჩემ თავზე დამოკიდებული არ ვარ. ანუ გადამაწყვეტინა პირველ რიგში ცხოველის მიმართ სიყვარულმა, ანუ ცხენი ბავშვებიდან ძალიან მიყვარდა, როგორც ზოგადად ესე. და დავდიოდი მაშინ საბურთალოს იპოდრომზე იყო, იპოდრომი საბურთალოზე მდებარეობდა და დავდიოდი ესე ვთქვათ ცხენის გაქირავების სერვისი იყო ესეთი, სადაც იხდიდი ფულს და სეირნობა და ამან ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩინა ჩემში, ძალიან დიდი სიყვარული გამოიჩინა ჩემში. თავდაპირველად არ ვფიქრობდი არანაირ სპორტზე, ტელევიზორშიც არ მქონდა ეს სახეობები ნანახი. მაშინ არ იყო ეს ფუფუნება ინტერნეტის და ასე შემდეგ. ერთადერთი აღარ მახსოვს ზუსტად არხი ხანდახან გადიოდა ხოლმე ბარიერებს გადალახვა. და იმას ველოდებოდი, აი ბავშვობაში ძალიან კარგად დამომახსოვრდა ეს, ველოდებოდი, როდის დაიწყებოდა ეს შეჯიბრი ბარიერების გადალახვა, რომელსაც ქვია კონგური. და უკვე ეს უკვე სპორტში გადაიზარდა 13 წლის ვიყავი უკვე დაახლოებით, როდესაც უკვე სპორტული ვარჯიში დავიწყე და შეჯიბრებში მივიღე მონაწილეობა. და რომ გითხრათ, ანუ რა შეჯიბრებებში ხართ გამარჯვებული, შეჯიბრებში მიგიღიათ მონაწილეობა და რა შედეგებით დაბრუნდით? მოდით უფრო რომ გაგაცნოთ, თქვენ მართალი ხართ, რომ ნამდვილად საქართველოში სხვა სპორტებისგან განსხვავებით არანაირად არ არის პოპულარული. ეხლა ნელ-ნელა რაღაცნაირად კიდე ფეხს იკიდებს. ზოგადად ქართველებს გვაქვს ეს ცხენის მიმართ სიყვარული, რაღაც ჩვენი გამოხატულება ცხენის მიმართ, მაგრამ როგორც ესეთი სპორტი და რასაც ქვია კლასიკური სპორტი, მეტნაკლებად არის ცნობილი საქართველოში. რაც შეეხება შეჯიბრებს, შეჯიბრები იმართება სამ ქვეყანაში. ეს არის აზერბაიჯანი, სასომხეთი და საქართველო. ეს არის კავკასიის ლიგა, სადაც მთელი წლის განმავლობაში სპორტსმენები აგროვებენ ქულებს და მხოლოდ ერთადერთი სპორტსმენი მიემგზავრება მსოფლიო თასის ფინალზე. მე ორჯერ გავხდი მსოფლიო თასის ფინალისტი 2012-2013 წლებში, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავემგზავრე იქ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდ ფინანსებთან დაკავშირებული. ეს ფინანსური მხარდაჭერა ვერც საიდან ვერ მოინახა, მოიძებნებოდა. ვერ მოინახა, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ძვირი ჩდება და ეს არის ძალიან დიდი გუნდი უნდა შეიკრას. აქ მხოლოდ მე არ მივდივარ და ჩემი ტრანსპორტირება აქ არის საჭირო ცხენის ტრანსპორტირება ხდება ძალიან ძვირი ღირს.
აი ხა მაგალითად მსოფლიო ფინალი დაწყებულია, ტარდება ამერიკაში, ომაჰაში, სადაც მთელი მსოფლიოს კუთხიდან ჩააფრინეს ცხენები, ესე ვთქვათ, და იქ იმართება შეჯიბრი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ყოფილა შემთხვევა, როდესაც გავედი ოლიმპიადის საკვალიფიკაციო ლიცენზია რომ მომეპოვებინა ქალაქ აჰენში 2011 წელს, სადაც ვიქირავეთ ცხენი, ესეთი საშუალებაც არსებობს. მაგრამ ეს ხო პრობლემას ქმნის? ეს პრობლემას ქმნის, რა თქმა უნდა, უცხო ცხენია. კი ბატონო, უცხო ცხენია, მაგრამ გაქვს რამოდენიმე რაღაც პერიოდი, რომ გაიცნო და მონაწილეობა რომ მიიღო. ჩვენ არანაირი პრეტენზია არ ქონდა იმისთვის, რომ იქ გამარჯვება ან რაღაც მოგვეპოვებინა, უბრალოდ ეს შევიდა საქართველოს ისტორიაში, რომ ოლიმპიადის საკვალიფიკაციოზე თუნდაც მივიღეთ მონაწილეობა. ეს სხვა სპორტებისგან განსხვავებით ძალიან შეიძლება არაფერს არ ნიშნავდეს ზოგადად, ესე რომ ვთქვათ, უბრალოდ მონაწილეობის მიღება, მაგრამ იმდენად ეხლა ვითარდებით, რომ ის მაშინა ის პერიოდი იყო, რომელიც ჩვენ უნდა გაგვევლო და ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატება იყო თუნდაც იქ მონაწილეობის მიღება. ასევე თუნდაც მსოფლიო თასის ფინალში მოხვედრა, სადაც მსოფლიოს 75 საუკეთესო მხედარი ხდება. მოდით ვიდეო ვნახოთ თქვენი ასპარეზობის ამ სფეროში და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ბოლო გამარჯვებაზე, რომელიც თქვენ მოუტანეთ საქართველოს. გთხოვთ გავუშვათ მეოთხე ვიდეო. 15 Şalva Gaçeçiladzənin atının isə 14 yaşı var. Başqa sözlə bunlar yarışın ən təcrübəli atları sayılırlar. Şalva Gaçeçiladzənin ikinci cəhdidir. O artıq Chewing Gum ləqəbli atla ikinci yarışda iştirakını təmin edib. İndi isə Dar ləqəbli atda eyni nəticəni göstərməyə çalışır. Yedi mane arkada qalıb. Səkkizinci maniyəni də uğurla keçir. İndi 9-cu maniyəni arkada qoyur və 10-cu maniyə cəmi 50 saniyə ərzində 10 maniyəni keçmək əlbəttə heç də asan deyil. Şalva Gaçeçiladzə sürət amilinə də çox böyük əhəmiyyət verir və yenə də maniyələri cəriməsiz keçməyə nail olur. Şalva Gaçeçiladzə də eyni ilə Camal Rəhimov kimi გილოცავთ კიდევ ერთხელ და აი ამ ჩემპიონატზეც რომ ისაუბროთ, სად იმართებოდა ეს, რომელ ქვეყანიდან იყო ტრანსლირება ამისი და რა შედეგი დაბრუნდა? ეს შეჯიბრი არის ერთ-ერთი საკვალიფიკაციო ტურნირი, რომელიც არის სამდღიანი და ეს ქალაქ ბაქოში იმართებოდა. სამწუხაროდ ჩვენთან ეს შეჯიბრი მოითხოვს ძალიან დიდ საპრიზო ფონდებს. დაახლოებით 50,000 დოლარის. დაახლოებით ეს და ჩვენთან ამ უსახსრობის და უსპონსორობის გამო იმართება მხოლოდ და მხოლოდ ორი შეჯიბრი. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი მოგეხსენებათ თავისი დიდრული მხარით და ფინანსებით, იქ ტარდებოდა 8-9 შეჯიბრი წელიწადში. ეს ერთ-ერთი ტურნირი იყო, რომ ეს ჩემი ძველი ცხენია, ეხლა პენსიაზე გავიდა, ესე ვთქვა, დაბერდა. საკმაოდ ძველი ტურნირია, თუ არ ვცდები 2013 წელია. და ეხლა მყავს რამ ორი ახალგაზრდა ცხენი, რომელზედაც ვამყარებ იმედს და იმედია ისინიც იმედი მაქვს. ბატონო შალვა, გარდა მხედარისა, თვითონ ცხენსაც თუ სჭირდება კონკრეტული და სპეციალური ვარჯიშები და კვება, რომ იგი ფორმაში იყოს შეჯიბრების დროს. რასაკვირველია, ცხენს უფრო მეტი ყურადღება ეთმობა, ესე ვთქვათ, თუნდაც კვები, თუნდაც ვიტამინები, თუნდაც ეს არის ცალკე ვეტერინარი, როგორც ეს ცხენს ცალკე ვეტექიმი ყავს, რომელიც ცალკე აკონტროლებს კი ბატონო მის ჯანმრთელობას, მის ფიზიკურ მომზადებას და ზოგადად მხედარმა ასე თუ ისე იცის ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის უფრო პროფესიონალური მხარე ვეტექიმის თუ ვისაც ევალება თუნდაც ცხენის ფიზიკურ
ფიზიკური შემოწმება და მისი კონდიცია თუ როგორ არის ის შეჯიბრის წინ. რა თქმა უნდა, ცხენს ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, ძალიან დიდი მომზადება ჭირდება, წარმოიდგინეთ ნახევარი ტონა უნდა მართო, ხო? ამას ძალიან დიდი სიზუსტე ჭირდება, ნერვები ჭირდება, გამძლეობა და რაც მთავარია, აი ამდენი წელია ვარჯიშობ და ყოველ დღე ცხენი სხვადასხვანაირად ხდება, სხვადასხვანაირი პრობლემებით, სირთულეებით, რომლისგანაც შენ ასევე სწავლობ. ყოველ დღე ერთი და იგივე დავალება შენ არ გაკეთებინებს, ცხენი მაგის ფუფუნება არ გაქვს. ყოველ დღე სხვადასხვა რაღაცებს გთავაზობს და აქედან გამომდინარე ყოველ დღე საინტერესო მხედარს. ეს სამწუხაროდ არ შეიძლება. ეს ცხენმა რომ მართოს მხედარი ეს დაუშვებელია. თავიდან რა თქმა უნდა, ყველა ვინც იწყებს ცხენი უფრო მეც ასწავლის ვიდრე მხედარი, მაგრამ რაც უფრო გამოცდილია მხედარი, მით უკეთესია და მით უფრო მართავს ცხენს. რამდენად მიმდევრები ყავს ამ სპორტს? ბავშვები, პატარა ასაკის სპორტსმენები თუ არიან ჩართული და რა აქტივობები არის მათ ცხოვრებაშიც? თქვენ ვსწრებ ბავშვებსაც წვრთნით ამ სპორტში და რა მიღწევები აქვს ახალგაზრდულ ასაკის ბავშვებს აი ამ სპორტში? მოგახსენოთ, სკოლა ფუნქციონირებს ლისის ტბაზე, სადაც ბავშვები დადიან 6 წლიდან და ესე რომ ვთქვათ, აი ყველა ძალიან უფრო უმეტესი ეს ბავშვების რაოდენობა არიან მოყვარულები ან ჯანმრთელობის მხრივ დააყავთ მშობლებს, რომ ესე რომ ვთქვათ, რომ აი სპორტს გაყვნენ, სპორტული თვალსაზრისით ძალიან ცოტანი არიან ისინი, დაახლოებით ალბათ 10 ბავშვამდე, ესე ვთქვათ, რომელსაც სერიოზულად უნდა ამ სპორტს რომ გაყვეს. თუმცა ამას მარტო სურვილი, რამდენად სპონსორი თუ არ ეყოლებათ, ეს ბავშვები ვერ განვითარდებიან და ძალიან სამწუხარო ფაქტია. რა თქმა უნდა. და რა შეიძლება რომ აი ამისთვის გაკეთდეს, აი ჩვენი ეთერის მეშვეობით იქნებოდა მიივიდეს ეს ინფორმაცია ადრესატამდე და მეტი ყურადღება დაუთმოს ამ სპორტს, იმიტომ რომ არც ერთი სპორტი არ იქნება ცუდი, როდესაც ვიქნებით გამარჯვებული ჩვენი ქვეყნისთვის და მით უფრო მეტი პრივილეგია წარმატებას ნიშნავს ეს ჩვენი ქვეყნისთვის. და თუნდაც ადამიანისთვის, რომელსაც უნდა სპორტული ცხოვრება. თქვენ ახსენეთ ლისის ტბა, იქ ცხენები არის და იქ ანუ რამოდენიმე ცხენი არის და ისე ვარჯიშობენ ბავშვები თუ როგორ ხდება? არა, იქ არის თავლები, სადაც ეს თავლაში რა თქმა უნდა ცხენები არიან. არ არის რამოდენიმე ცხენი, არის ცხენების რაოდენობა დაახლოებით 30 ცხენამდე და ჩვეულებრივად მიმდინარეობს ვარჯიში. რა თქმა უნდა, ეხლა ერთ ცხენზე სკოლას გულისხმობ, იქ ერთ ცხენზე რამოდენიმე ბავშვი დღის განმავლობაში რამოდენიმე ბავშვი ვარჯიშობს, ხოლო რაც შეეხება პროფესიონალურ სპორტს, ანუ ჩვენ განკუთვნილი ყავს თითო ცხენი. ანუ რომელიც ჩვენ მოგვარებული ყავს და ჩვენ ვასპარეზობთ საერთაშორისო შეჯიბრებს. გოგოები თუ არიან ამ სპორტში ჩართული? მინდა გითხრათ, რომ არიან ჩართული, მაგრამ იმდენად არა როგორც ბიჭები და ვფიქრობ, რომ უფრო ნელ-ნელა სპეციალური ძალა სჭირდება თუ რატო? კი, რა თქმა უნდა, ჭირდება მართვა და პირველ რიგში გამბედაობა იმისა, რომ შეჯდე და მართო ამხელა ცხენი. გასაგებია. ანუ თუ არის უსაფრთხო ეს სპორტი, იმიტომ რომ ანუ არიცი თუ თქვათ ცხენს შეიძლება მოუნდეს, იმიტომ რომ წაღან თქვით რომ ცხენი მართავს მხედარს. ანუ თუ არის გადმოგდების საშიშროება, რომ უცებ აი ასპარეზია მაგალითად და უცებ ცხენი აღარ არის ხასიათზე. აი ამის გაკონტროლება, აი ამას თუ იგრძნობს მხედარი, ანუ გააკონტროლოს. მოგახსენთ მაგასაც, ესე ვთქვათ, ხალხში უფრო ცნობილია, რომ ცხენი რაღაც გაგიჟდება, რაღაც ესეთი მითები, რაღაც უფრო ესეთი ვარიანტები მსმენია, მაგრამ რაც შეეხება პროფესიონალურ სპორტს, აქ უკვე ამაზე არანაირად აღარ ფიქრობს მხედარი, რომ ეს ჩამოვარდება ან ცხენმა რაღაც ძალიან თავიც რო გაიგიჟოს, რაღაცა ჩამოაგდებს ან მაგაზე მეტნაკლებად ფიქრობს მხედარი. თითქმის საერთოდ არ ფიქრობს პროფესიონალურად. უბრალოდ არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც ცხენი მაგალითად ეს ძალიან რთული ასახსნელია ეხლა ზოგადად ჩემთვის და რომ მსმენელისთვის გასაგები იყოს. როდესაც ცხენი ბარიერზე შედის, მან შეიძლება უარი განაცხადოს ამ ბარიერს გადალახვაზე და ამ წარმოიდგინეთ ძალიან დიდი სისწრაფით, როდესაც მოდის და უცებ რომ გაჩერდეს ცხენი. რა თქმა უნდა, თავის შეკავება ბუნებრივად ძნელი იქნება და შეიძლება ჩამოვარდეს ამ შემთხვევაში. ყოფილა შემთხვევა, სამწუხაროდ 2015 წელს მე
ბარიერზე ესე ვთქვათ ჩამოვარდი და მივიღე ხერხემლის ტრავმა, რის შემდეგაც დაახლოებით 6 თვე აღარ გამიგრძელებია ეს სპორტი და ეს იყო ყველაზე დიდი ტრავმა, რაც მივიღე მთელი ამ ხნის განმავლობაში. Რო ვთქვათ ესე რომ ძალიან ტრავმული სპორტია, კი, რა თქმა უნდა, ტრავმული სპორტია, მაგრამ უფრო ეს ტრავმები ძირითადად ხდება ბარიერების გადალახვის დროს და არანაირად ვარჯიშის დროს. თქვენ მსოფლიო თასის საუბრობთ, თქვენ ვერცხლის медаლი აიღეთ, ხო? არ მოგახსენებთ ეგეთ წარმატება რომ მქონდა, ძალიან მოხარული ვიქნებოდი. უბრალოდ გავხდი მსოფლიო თასის ფინალისტი, ანუ მთელი წლის განმავლობაში დავაგროვე ქულები და მხოლოდ როგორც აღნიშნე, ერთი ადამიანი მიემგზავრება ამ ფინალზე. ეს მოხდა ორჯერ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავემგზავრე. წელსაც ჩემმა მოსწავლემ მოიგო თორნიკე პაპიაშვილმა საგზური ფინალის, მაგრამ რა თქმა უნდა იგივე სიტუაცია, იგივე უსახსრობა. ძალიან ცუდი ფაქტია ეს არის ძალიან სამწუხარო ამბავი ნამდვილად, იმიტომ რომ ადამიანებსაც აქვს პრივილეგია შეიძლება უკეთესი მონაცემები დაეჭვერ მეპარება, უკეთესი მონაცემები ექნება და უკეთესი წარმატებების მიაღწევს და ჩამოიტანს ძალიან დიდ შედეგებს, ამას ფიზიკურად ვერ ახერხებს. ამ რაღაც აი რამე მექანიზმით თქვათ რომ მიმართოთ აი ის რომელ ქვეყანაშიც ხდება ეს ტურნირი და იმათ რომ დააფინანსონ ესეთ რაღაცა შეიძლება რომ მოხდეს. მთელ მსოფლიოშია რა თქმა უნდა ეს სპორტი განვითარებული, სამწუხაროდ ჩვენთან ხედავთ რა ვითარება არის. მე ვფიქრობ რომ მხოლოდ მე მგონი პირველ რიგში ცხენის სიყვარული არ არის საკმარისი, მხოლოდ ცხენი გიყვარდეს და აქ უნდა უბრალოდ სხვა ინტერესები გქონდეს თვითონ სახელმწიფოს. იმიტომ რომ რა ჩვენ ქვეყანას მხოლოდ ჩემი აზრით რა თქმა უნდა შეუძლია რომ გაიტანოს თავისი კულტურით, თავის სახელი და აჩვენოს მსოფლიოს დაანახოს და სპორტით, ხო? აი ეს ორი დარგია ჩემი აზრით, რომ რითიც შეგვიძლია ხო დღესდღეობით ვანახოთ მსოფლიოს. მაგრამ რა ვიცი, არსებობენ ისეთი ხალხი, რომლებსაც ურჩევნიათ აი ეს ფული ჩადონ მაგალითად სხვა რაღაცაში და რაც თავარი ამ ყველაფერი აი ეს ამდენი შედეგი რაც ქონია, ყველაფერი გავაკეთეთ ჩვენით, ხო? ერთი ორი ადამიანის ძალიან დიდი მხარდაჭერით. ის ადამიანიც რო არ არსებობდეს, ალბათ ეს სპორტის გაქრება, რომელმაც კბილებით მოიტანა და აი რამოდენიმე ადამიანია, ვინც მართლა აი იმ ბოლო ნაკვერჩხალსაც არ აქრობს ამ სპორტში. ვიმედოვნებ, რომ რაღაცნაირად შეიძლება ეს ვითარება და აუცილებლად გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ რომ გამოჩნდეს სპონსორი, რომელიც ამ პრობლემით დაინტერესდება და ეს არ იქნება უბრალოდ რომ გავიდეს ადამიანი და თვითონ დაიკმაყოფილოს ინტერესს საქართველოსთვის ხდება პირველ რიგში. გისურვებთ აუცილებლად რომ გამოჩენილ ესეთი ფინანსური წყარო, რომ დარწმუნება ძალიან დიდი შედეგებით ჩამოგზანდებით თქვენს და თქვენი მოსწავლეებით და ეს რიცხვი ძალიან გამრავლდება ზუსტად ვიცი. მზია, თქვენ გკითხავთ, მას მე რაც გახდით ოქროს მედალოსანი რა შეიცვალა თქვენს ცხოვრებაში? იმის შემდეგ ხახმა უფრო გამიცნო, შემიყვარა და გრძნობ ჩემი გულშემატკივრების მხრიდან დიდ პატივისცემას, სიყვარულს, რაც უფრო მეც თემოს მაძლევს და მახარებს. ანუ თუ არის გამოხმარება სხვა ქვეყნებიდან, თუ გთხოვენ და ანუ თუ არის შემოთავაზება, რომ მათი ქვეყნის სახელით რომ იასპარეზო. მოდი არ გვინდა ამ თემაზე ლაპარაკი თუ შეიძლება. კარგი, იყოს ნება შენი და ლაპარაკობდი შენ მომავალ გეგმებზე, იმართება ტურნირები. რა ჩემპიონატები არის ახლა წინ, სადაც უნდა მიიღო? ამ წელს ევროპა და მსოფლიო მაქვს და ყოველ წელს ტარდება ევროპის ჩემპიონატი, მსოფლიო 2 წელიწადში ერთხელ ხოლმე. მაგრამ ყველაზე უფრო დიდი მიზანი არის 2020-ში მოიხსენებათ ტოკიოში ტარდება ოლიმპიური ჩემპიონატი, რომელიც ყველა სპორტსმენის ოცნება რომ გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი და იმედი მაქვს ვიბრძოლებ ლიცენზიისთვის და იმედი მაქვს 2020-ში წავალ ოლიმპიადაზე. გისურვებთ მანდაც წარმატებას. მზია, თქვენ გუნდში, სადაც თქვენ ვარჯიშობთ, თქვენს გარდა არიან გოგონები? კი, რა თქმა უნდა. და რა მიღწევები აქვთ მათ? ანუ ადრე არ იყო განვითარებული იმდენად, იყვნენ გოგოები, მაგრამ არ ჩანდნენ და არ იყო ესეთი შედეგები, როგორც ახლა. საკმაოდ ბევრი გოგოა წარმატებული, ყავს მსოფლიო პრიზიორები, ევროპის ჩემპიონი ყავს, ოლიმპიური ფესტივალის ჩემპიონი ყავს, საქართველოს ჩემპიონები ყავს და ძალიან ბევრი გოგოა ისეთი, რომელიც მართლა ძალიან ძლიერია და ისინიც დარწმუნებული ვარ, რომ
აი ძალიან მაგარ შედეგებს აჩვენებენ და კიდევ ბევრჯერ ასახელებენ ჩვენს ქვეყანას. ეს მე ვჩანვარ ხო შეიძლება, მაგრამ ჩემს უკან ძალიან დიდი გუნდი დგას. ეხლა მარტო მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ თუ ვიღაცარ დამეხმარა, თუ მაგალითად ჩემი და ძიუდოისტია და პარტნიორობას ის მიწევს ხოლმე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძიუდოს სჭირდება ძალიან ბევრი ტექნიკური მოძრაობა, ილეთები და ამას საათობით უნდა ხოლმე მუშაობა და ხშირ შემთხვევაში კეთდება ბევრი გდებები. ამიტომ თუ ვიღაცამ ხელი არ შეგიწყო, ან შენს გვერდით არ იყოს, ძალიან რთულია. ხა მე თუ არ ოლიმპიური ფესტივალის ჩემპიონი არ ვარ, ევროპის ჩემპიონი, ეს მარტო ჩემი დამსახურება არა, ეს მარტო მე ვერაფერს ვერ გავაკეთებდი, ეს არის მთლიანი გუნდის, ჩემი მასწავლებლების და თითქმის ყველას დამსახურება და პირველ რიგში მინდა ჩემს მოუხადო მადლობა იმისთვის, რომ მართლა ძალიან ბევრს უძლებს და უძლებდა, სულ პარაში მიდგას მე და მამზადებს იმისთვის, რომ ესეთ შეჯიბრებზე შედეგები გავაკეთო და მინდა რომ მადლობა მოუხადო. ჩვენც გადავუხადოთ და კიდევ ერთი მადლობა თუ შეიძლება და ამით დავამთავრებ მე და ნინო ხო ერთად მოუხდით მადლობას ლივერთი ბანკს, რომლის დესპანებიც ვართ და ის მართლა ყველაფერს აკეთებს ლივერთი ბანკი იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ წარმატებულები, ხელს გვიწყობს, რომ კიდევ ბევრჯერ ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა და ბევრჯერ გავიტანოთ ჩვენი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ. არ იქნებოდა ურიგო, რომ კონკრეტული იქნება თუ სხვა ბანკიანების მიერ ფინანსური წყარო ასევე დაინტერესდებოდა ცხენოსნობით, რომელსაც აშკარად სჭირდება ეს მხარდაჭერა ფინანსური, რომ მიიღონ უფრო მეტი გამოცდილება და ჩამოიტანონ ძალიან კარგი შედეგები. მზია, კითხავ კიდევ ბოლო კითხვას. კვირაში რამდენი ვარჯიში გაქვს, რამდენი საათი ვარჯიშობ კვირაში? კვირაში თუ შეკრებაზე ვარ, დღეში შეიძლება 6 საათი ვარჯიშო. შეკრებაზე როდესაც ვარ, დღეს შეიძლება დილით მაგალითად 8-ზე ვირბინოთ, მე 11-ზე ერთი ვარჯიში გვექნება, 5-ზე მესამე ვარჯიში უკვე. სულ 3 ვარჯიში გვაქვს ხოლმე. ზოგჯერ დასვენებაც გვაქვს. გააჩნია ის გეგმას მასწავლებელი როგორ დაწერს, რა დროს როგორ ფორმაში ვიქნებით, ეს უკვე ჩვენ მივდივართ შეკრებაზე, არის გამოკრული გეგმა და წინასწარ ვიცით უკვე იმ კვირის განმავლობაში თქვა ორშაბათს რა ვარჯიში გვაქვს, სამშაბათს ვისვენებთ და 4 შაბათს, ანუ ყველაფერი არის გათვლილი. ისეა გათვლილი, რომ 4 დღე გადაგვეწია შეკრება ბაკურიანში და 4 დღე რომ გადაგვეწია შეკრება, მთელი 4 წლის გეგმა შეგვეცვალა. და 4 წლის გეგმა ახლიდან დაიწერა. 4 დღის გამო ჩვენი გეგმა გაიწერა სულ თავიდან, იმიტომ რომ რაღაც პრობლემის გამო სულ რაღაც 4 დღით გადავდეთ, გვიან წავედით და მთლიანი გეგმა ახლიდან დასაწერი გახდა, იმიტომ რომ ჩვენთან ერთი დღეც კი რაღაცას ნიშნავს, იმიტომ რომ ყველაფერი გათვლილია, შეჯიბრები გაწერილია და ამიტომ სპორტსმენი ზუსტად იციან, მწვრთნელები ახლა მე მაგაზე ვერ ვლაპარაკებ, არ ვიცი, როდის რა ფორმაში იქნებიან, რომელ შეჯიბრზე რა შედეგი უნდა აჩვენონ. იციან ისიც, რომ შეიძლება აი ამ შეჯიბრზე წახვიდე, ვერაფერი ვერ გააკეთო, მაგრამ აი იმ შეჯიბრზე რაღაცას გააკეთებ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გათვლილი აქვს ზუსტად და თუ შენ ხელს შეუწყობ ბოლომდე და ზუსტად დაიცა, ვისაც დასაცავია, ზუსტად ისე ხდება, როგორც ჩემი მწვრთნელი ამბობს, თან ჩემი ნათლია და მინდა რომ დიდი მადლობა გადავუხადო კახა მოცრაძეს და გია თენაძეს, რომლებიც მართლა როგორც საკუთარ შვილებს გვექცევიან, გვივლიან, რა გვჭირდება, რა გვიჭირს, რომ ანუ მინიმუმიდან ქმნიან მაქსიმუმს. როდესაც სხვა ქვეყანაში ვარჯიშობს 6000 გოგო, თქვათ ერთ-ერთ კლუბში შეიძლება იყოს 3000, საქართველოში სულ ვართ ალბათ 500 გოგო, აი მაქსიმუმ რო ვთქვა და როდესაც 35 ქვეყანაში მიდიხარ და საქართველოს დროში რომელიც რუკაზეც კი ძალიან პატარა და ზოგი კითხულობს რომ ვეთქვით ხოლმე რომ საქართველოსდან ვართ ეგ რომელი ქვეყანა რომელი შტატია ესე იტყვიან ხოლმე არც იციან და როდესაც შენი ქვეყნის დროში 35 ქვეყანაში პირველ ადგილას დგას და შენს მერი არის რუსეთის, ავსტრიის დროშები ეს ძალიან სამაყვა რა თქმა უნდა და ყველაზე დიდი ბედნიერება თუ შეგვიძლია რამით გავიტანოთ ჩვენი ქვეყნის სახელი საზღვარგარეთ გარეთ, ჩემი აზრით დღესდღეობით ეს არის პირველ რიგში სპორტი. იმიტომ რომ, რა ვიცი, მე ჯერ ვერ ვხედავ ისეთ თქვენ ხედავთ რამესაც რომ გავიტანოთ საზღვარგარეთ გარეთ, პირველ რიგში ჩემი აზრით სპორტი და ყველა სპორტს უნდა მიექცეს სათანადო ყურადღება, იმიტომ რომ სპორტსმენები არ დაიჩაგრონ, აი არიან ხო კარგი სპორტსმენები, უნდა მაქსიმალურად შეეწყოთ ხელი, რომ
წავიდნენ შეჯიბრებდა საზღვარგარეთ და ისევ ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ეს უკეთესი ჩემი აზრით. მზია, როდესაც მოწინააღმდეგეს ეჭიდება, თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, აი კანონი დაურღვევი, ან წესების, რაც არის ძიუდოში, აი ესეთი შემთხვევა თუ გახსენდება, რომელიც მაგალითად საჭს ვერ დაუნახავს, აი ესეთი აი ჩუმი ხრიკები, რომ დაამარცხო მოწინააღმდეგე, თუ ყოფილა მეორე მხრივ. ანუ მე არ ყოფილა ჩემთან, მაგრამ გოგოები ამბობენ ხოლმე, რომ უკმენაო. აი ეს ვიკითხე ზუსტად. ამბობენ უკმენიათ ჩემი გუნდელისთვის. და ჩემ თხოვში არ ყოფილა ესეთი რაღაც. არც გისურვებ. გისურვებ ძალიან ბევრ წარმატებებს. მადლობა. გაიხარე და ნინო. რა ხდება შენს ცხოვრებაში, აწყვოში რა სამომავლო გეგმები გაქვს? სამომავლო გეგმები. მთავარი ტურნირი რაც წელს იქნება, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის 20 წლამდე მსოფლიო ჩემპიონატი გოგონებს შორის, რომელიც იქნება ოქტომბერში იტალიაში და მთელი ძალებით ვემზადებით ამ ტურნირისთვის. მსოფლიოს საუნჯე გიჭერს ხარს ობიექტივის სახელით გისურვებ ძალიან დიდ წარმატებებს და ესეთ კითხვას დაგსვამ, ანუ თუ შეიძლება რომ ეს სფერო გახდეს შენი შემოსავლის წყარო. ჭადრაკი შეიძლება გახდეს როგორ თქვა, კარგი შემოსავლის წყარო გქონდეს, თუ იქნები საჭადრაკო ელიტაში. ეს ელიტა გულისხმობს ფიქრობ მინიმუმ მსოფლიო 20-ში და თუ მსოფლიო 10-ში ხარ, ეს უკვე კარგი შემოსავლის წყარო იქნება. მაგრამ არა საშუალო მოჭადრაკე. საშუალო მოჭადრაკე მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ვერ გაიტანს თავს. სამწუხაროდ და ვუსვებ, რომ საშუალო კატეგორიის არ ყოლოდეს საქართველოში იყო სულ უმაღლესი ხარისხის მსოფლიო 20-ში მაინც შესულები. ნინო, ბიჭები რამდენად აქტიურად არიან ჩართულები ამ სპორტში? იმიტომ რომ პირდაპირ გაგებით არ ნიშნავს ძალით და ფიზიკურ დატვირთვას, ხო? და ანუ რამდენად დაინტერესებულები არიან და ჩართულები და რამდენად წარმატებულნი არიან ბიჭები. ანუ რიგში ვიტყვი, რომ როგორც ყველა სპორტში, ჭადრაკშიც კაცი ბევრად აღემატება ქალს. ანუ ბევრად უფრო ძლიერად თამაშობს, იმიტომ რომ აქვს მეტი ფიზიკური მონაცემები, გონებრივი გამძლეობა მეტი აქვს, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ქალს არ შეუძლია მოუგოს კაცს. კი, ნებისმიერ ქალს შეუძლია მოუგოს ნებისმიერ კაცს. ამის პიროვნებები არიან და სამტკიცებელი ფაქტები მაჩიბურდანიზე თუნდაც ავიღოთ. ნონა გაფრინდაშვილიც ასევე. დარწმუნდა შენი სახელიც იქნება ყველასთვის ცნობილი როგორც მათი. გისურვებ შენს წარმატებებს წლევანდელ ტურნირზეც და ისეთ შედეგები ჩამოსულიყავი, რომ ყოფილიყავი მარტო ამ გადაცემის კი არა, ყველა მოქმედი ტელევიზიის სტუმარი, როგორც საამაყო და წარმატებული ქართველის მარიამ. რა ხდება შენს ცხოვრებაში ახლა, რა ხდება ჩოგბურთის ცხოვრებაში და რა გეგმები არის, რა სამომავლო გეგმები არის? ამჟამად ტრავმა მაქვს, მაგრამ ღმერთის წყალობით საშიში არაფერი არ არის. ერთ თვეში გავაგზავნებ ისევ სრულყოფილ ვარჯიშს. მაქვს ტურნირები დაგეგმილი. ეხლა რადგან 16 წლამდე უკვე მასტერსი მოვიგე და ყველაზე სერიოზული ტურნირი მოვიგე ჩემს ასაკში. უკვე დავიწყე 18 წლამდე თამაში და იმედი მაქვს, რომ მინდა რომ მოვხვდე 18 წლამდე შლემზე ამერიკის ღია პირველობაზე სექტემბერში. ანუ და რა არის ამისთვის საჭირო, ანუ სურვილის გარდა? ამისთვის საჭიროა რამდენიმე ტურნირების მოგება და ფულების დაგროვება, რომ ამ ტურნირზე მოხვდე. და დღეში რამდენი საათი ისევე საინტერესო როგორც იყო მზიას ვარჯიში, საათობის მიხედვით, ანუ რამდენი საათი ვარჯიშობ შენ კორტებზე? კვირაში ვარჯიშობ 6 ჯერ, ანუ მხოლოდ კვირას ვისვენებ და დღეში დაახლოებით 4 საათი ვარჯიშობ. როგორც ჩოგბურთს, ისე ფიზიკურადაც. და ასევე თუ სჭირდება წონის კონტროლი ამ სპორტსაც? კი, რა თქმა უნდა, სჭირდება წონის კონტროლი, იმიტომ რომ ანუ რაც უფრო თავისუფლად იქნები, უკეთესი. უფრო სისწრაფე მეტი გექნება, ხო? გესწრაფ წარმატებებს. და ბატონო შალვა, ასევე თქვენც გკითხავთ ამ სამომავლო გეგმების შესახებ, რა გეგმები გაქვთ და რა პერსპექტივები აქვს ესევა ამ სპორტს? ახლა გაიმართება ივნისში ზოგიერთ ასის ეტაპი, ეს იქნება სეზონის გახსნა. 2017